სკოლაში ჩაფსმული ვარ იმენა დღეს. მე ვერ წავიდოდა სკოლაში და. ვერა ხო? ვერა, ვერა. სტრესი ექნება ხო მაგას? მაგარი სტრესი ექნება, მაგრამ სახლში იქ მიდია კეთად არჩევები იქნება. მაგარი ხო? კი. წარმოგიდგენ ბიჭო, სასტამი მივიდა დაცვის მანქანით, ბიჭო მიგალპეს გლდანში, ეგ რა არის ხო აზე ხარ ტა? მთელი გლდანი, მთელმა გლდანმა იცის ბიჭო და ხო იცი რა უთხრა მეზობელმა, კაროჩე შენ მადლობაც ბიჭო რომ გითხრა რომ რა მეგა. აი ის ამიგო მითხრა ხო, რომ წაგიყვანენ დაგაბოდნენ გიცემდნენ რა თუ რაღაცა ეს. აი ერთმა უთხრა რომ ვაფშე ისო, ვაფშე წაგიყვანენ დაგმარხავდნენ რომ ვერავინ ვერაფერს ვერ გაიგებდაო რა. ეგ მართლა. ხო, მეუბნებოდი რომ უა და 45 მილიგრამიანი დაგვრიდა მაგ რა მეუბნებოდი. ანუ რომ მეუბნებოდა მე ვუთხარიო რომ რასაც წერდი იმას ყოველ დღე გაჭმევითო რა რა. კაროჩე თუ გინდა სხვა სახელი შედი რაც გინდა ეგ ერთ საათში კი მოიცვა შენ და შენ ძმაკაცებსო და გაგაქრობთ ყველას რა. კი კი. გაგაქრობთ.